დაბა ნახეთ ამ კაცის რეალური სახე დღეს. თუ არ გახდათ ოფიციალი შალიკოს, რომელიც არაფერს აღარ უდებს პასუხს, რასაც გინდა იმას იტყვის ეს კაცი. აი აბსოლუტურად მთლიანად ნიღა მოხსნილი და რაც მთავარია, არც ერთი პატიმოყარე და თამოყარე. მაგა ნახეთ, ყველა წელიწადს ესე გაუგებრად იგაჩება რომ ჩამოვალ, გაცილებით ღირსეულად მოიქცა თუ გდებავთ მერაბიშვილი. მოიხადა ვალი და კაცია. ამოვიდა, მაგრამ